Полудрос социалურ ქსელჩიეს ვიდეო დიდი პოპულარობით სარგებლობს. ორლამაზ მანთან ერთად ზურა ხაჭიძე ბათუმისკენ მიემართება. კლიპი სიმღერაზე შეგვახვედრებს ბათუმი გელა გნოლიძემ გადაიღო. ტექსტიც ამ უკანასკნელს ეკუთვნის. სიმღერა სტუდიას ეუში დამზადდა. არანჟირებაზე გნოლიძესთან ერთად ზაზა ხუფუკელაშვილმა იმუშავა. მასტერინგი კოტენონიგოვთან მოსკოვში გაკეთდა. ზურა ხაჭიძის სოლო ნამუშევარი დღის სინათლეზე სულ ცოტა ხნის წინ გამოვიდა და YouTube-ზე უკვე ათასობით ნახვა დააგროვა. ეს არის წინა ეტაპი და მივდივართ იქითკენ, რომ დეკემბრის თვეში მინდა გამოუშვა სოლო ალბომი. ძალიან ბევრი სიმღერა დაგროვდა ჩემს რეპერტუარში და ეს უბრალოდ არ მინდა იყოს შემოდებული თაროზე ან კიდე ვთქვათ რაღაცა დროის შემდეგ გამოუშვებული. ახალ მომავალში მინდა გამოუშვა სოლო ალბომი, მას სადამე გადავწყვიტე, რომ გადამიღო სოლო კლიპიც. მუსიკოსი ხაზგასმით აღნიშნავს, რომ მისი სოლო მოღვაწეობა გუჩის ბიჭებს არ გამორიცხავს. ჯგუფი ისევ ერთადაა პარალელურად ახალ სიმღერებზე მუშაობს, თუმცა მისი ყოველი წევრი სოლო კარიერაზე ზრუნავს. ზურა მალე სოლო ალბომის გამოსაშვებად ემზადება. ამ უკანასკნელში დაახლოებით 13-14 სიმღერა შევა და დღის შუქს დეკემბერში იხილავს. წინა დაჯილდოებაზე რადიო სადგურების გავხდი წლის მომღერალი და ამ ძალიან დიდი სტიმული მომცა. ესე იგი ხალხს აინტერესებს შენი ნამუშევარი, იყო ბევრი კონცერტი საბედნიეროდ და აქედან გამომდინარე გადავწყვიტე, რომ გადამიღო ეს სოლო კლიპი, სოლო სიმღერა ჩამწერა კონკრეტულად ეს სიმღერა და სულ 1-2 სიმღერა დამჭა და მალე სოლო ალბომიც გამოვა დეკემბრის თვეში. ჩვენს მსმენელს ექნება ამის საშუალება. შეგვახვედრებს ბათუმი ქუჩის ბიჭების რეპერტუარიდან საკმაოდ განსხვავებული სიმღერა. მიუხედავად იმისა, რომ კლიპში ზურასთან ერთად ორი ახალგაზრდა ქალბატონი მონაწილეობს, რომანტიულის ნაცვლად ეს უკანასკნელი უფრო მხიარული და მეგობრულია. კლიპი გასართობ ხასიათს ატარებს, თუმცა თავად შემსრულებელი ამ უკანასკნელში უფრო მნიშვნელოვან დატვირთვას ხედავს. იქიდან გამომდინარე, რომ გურამიკო საქართველოში არ იმყოფება სტაბილურად და შესაბამისად სიმღერებს, კლიპებს ესე სისტემატიურად ვერ ვიღებ, თუმცა მინდა გითხრათ ბოლო პერიოდს, რომ გადახედოთ, მაინც საკმაოდ აქტიურები ვარ. წელიწადში 1-2 კლიპი ყოველთვის არის და 2 სიმღერა ყოველთვის არის რადიო სადგურებში ჩვენი ახალი. იქიდან გამომდინარე, გადავწყვიტე, მქონდეს საკონცერტო პროგრამა, სოლო ალბომი. რაც შეეხება ქუჩის ბიჭებს, ბოიბენდი ამ ეტაპზე მუშაობის პროცესშია. ჯგუფი ახალ სინგლს სავარაუდოდ იანვარში გამოუშვებს. მიუხედავად იმისა, რომ ზემოთ ხსენებული კლიპი ზურას სოლო ნამუშევარია, ამ უკანასკნელში ჯგუფის ბიჭებიც ჩნდებიან. მოკლედ, სოლო ჯგუფურ მოღვაწეობას არ გამორიცხავს. ზურა ხაჩიძის ახალ სიმღერაზე გადაღებულ კლიპს კი Musicbox-ის მაყურებელი ექსკლუზიურად იხილავს.